ძალიან თვალშისაცემი ამბავია, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ვიზიტით უცხო ქვეყანაშია, ცხოვრება საქართველოში ბევრად უფრო მშვიდი. მოსაწყენიც კი. მართალია, ტელეეკრანებზე ასეთ დღეებში არანაკლები დოზი ჩანს, მაგრამ სად რეიგანის ცენტრში გამომსვლელი დავარცხნი დამშვიდებული. საერთაშორისო ურთიერთობების საკუთარ ხედვებზე მშვიდად მოსაუბრე. და სასადმე გორში, ქუთაისში ან თელავში ავტობუსებით მიყვანილი საბიუჯეტო დაწესებულებების თანამშრომლების გარემოცვაში გალაღებული მიხეილ სააკაშვილი. ცეცხლოვანი გამოსვლებით, მოულოდნელი განცხადებებით და ერთსაათიანი პირდაპირი ჩართვებით ნაციონალური ტელეარხების ეთერში. სამაგიეროდ პრეზიდენტის არყოფნაში საკუთარი პერსონის წარმოჩენის საშუალება სხვა სახელმწიფო მოღვაწეებს ეძლევათ. მაგალითად, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც სხვა დროს სატელევიზიო ეთერში საპარლამენტო ბიუროს მაგიდის თავში წამომჯდარი თუ გაიელებს, ან მაქსიმუმ საკუთარ, როგორც წესი, სრულიად არაორიგინალურ მოსაზრებას გამოთქვამს თემაზე, რომელიც არავის აინტერესებს. პირდაპირი ჩართვა მთავარი პარლამენტარისთვის 2008 წლის აგვისტოს შემდეგ აუსრულებელ სისფერ ოცნებად რჩება. პარლამენტის თავმჯდომარისა და სიტყვა ოცნების ერთწინადადებაში ხსენება არსებული პოლიტიკური რეალიებიდან გამომდინარე არაპოლიტკორექტურ რისკია. თუმცა დღეს ახალგაზრდული პარლამენტის წევრებთან შეხვედრაზე ოცნების თემა თვითონ დავით ბაქრაძემ წამოჭრა. როგორც აღმოჩნდა, ახალგაზრდობაში ბაქრაძე ნიკო ლეკიშვილის ფიდერიდან ლევი დენის გადმოყვანაზე ოცნებობდა. შესაძლოა პარლამენტის თავმჯდომარე უბრალოდ კეკლუცობს, ან შეფარული ხერხით ცდილობს დაანახოს დღევანდელ ახალგაზრდებს, რაოდენ ბედნიერია მათი თაობა, რომელსაც ელექტროენერგია უწყვეტად მიეწოდება. ცხადია ბაქრაძის მეცადინეობით. Ну, კიდევ სააკაშვილის და ზოგადად ნაციონალური მოძრაობის. თუმცა შესაძლოა ბაქრაძე გულწრფელია და მის ახალგაზრდულმა წლებმა მართლაც ლევ დენზე ოცნებაში გაიარა. ძალიან სამწუხაროა. იმედია ასაკთან ერთად ოცნებების ხარისხი გაუმჯობესდა. Слушай, Базин, у тебя есть мечта? Какая мечта? Ну о чём ты мечтаешь в жизни? У меня мечта пальто купить. Ну что это за мечта? Зима на носу, а мне ходить не в чем. Прошлую зиму в куртке проходил. Болел всю дорогу. Тебе что, родители, пальто купить не мог? Ага, купят они. Отец алименты платит, мать ни копейки не дает. Считает, что мне не нужны деньги. Она больной человек. В этом нет никаких сомнений. Чего с этим поделаешь? Ну-ка, встань. Зачем? Ну, встань, тебе говорю. На сен здоровье. Ты что, сдурел? А ты? Мне все равно в армию скоро. Носи и мечтай о чем-нибудь великом. И вот с нами драмы вроде я забатываю.